დუეტი დავით მოისწრაფიშვილი და თორნიკე წულუკიძე აპლოდისმენტები. გამარჯობა. მოგესალმებით, ქალბატონებო. ჯიბოზო ჟიური. მეც მოგესალმებით. და ეხა რა ხდება? გაიხარით, გაიხარით. თუ შეიძლება სანამ დაიწყებთ ჩამეკითხებით. ჩაგეკითხებით რაღაცას დავით მოისწრაფიშვილი თორნიკე წულუკიძე. დიახ. ნუ ასაკი 22-ზე საქმიანობა ორივეს გიწელიათ მრავალ წერტილი. ერთად მუშაობთ, ესე იგი. კი. თანამშრომლები ვართ. მე საერთოდ არ მიწერია დავით მოისწრაფიშვილი. არ გიწერია? არა. მე თან გათხოვ. ორი გაქვს. ხო. და ის მოგების შემთხვევაში რაში გამოიყენებთ თანხას და ორივე ერთნაირად გიწერია, მივდივართ ბათუმში. კი, აუ. ესე თუ ვერ მოიგეთ რჩებით. და მაგით მომოვედით გვეჩქარები. და 50 100 ლარი უნდა მივდივართ. ნახე, ბათუმში მივდივართ. არ შეწუხდი თხურებზე ისე გაგატანოთ 50. ჩემს სახელზე. ხო, ნახე, დიუმორით ვეცდებით რომ 50 ლარამდე მაინც მოვიგოთ. აი, კარგი. ძალიან მეგონებია წესები დაგეხმარებით. ხო, წესებს აგიხსნით. ისმენთ. ბიჭებო, თქვენ გაქვთ 5 წუთი. პირველი წუთი არის თქვენი სანატრელი 50 ლარი, მეორე წუთი რატომაც არა და 100 ლარი, მესამე წუთი რატომაც არა და 200 ლარი, მეოთხე 400 და 1000 ლარი არის მეხუთე წუთი. რატომაც არა 1000 დაბრუნება არ ჯობია უკან? დიახ, ჯობია. მაგრამ არის ერთი მაგრამ, თქვენ თუ მოგებული წუთის შემდეგ გააგრძელებთ თამაშს და ვეღარ გააღიმებთ ჩვენ ჟიურის წევრებს, დაკარგავთ თანხას. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ მომენტში გაწყვიტოთ თამაში მოგებულ წუთზე და წახვიდეთ ბათუმში იქნება საჩხერე სადაც გინდათ. წესები მარტივია. გასაგებია. ზად ვართ. ზად ვართ. ბიჭებო, მე მოგებას გისურვებთ, ჟიურის წევრები მომემზადეთ 1 2 და 3. პირველი სიტუაცია თამუნა ლეკვეიშვილი უკრავს პიანინოს. Na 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 იგივარ ბათუმში. აა ისევ თამუნა ლეკვეიშვილის. არაბიძე, რაღაც ნოსტალგიური ღიმილი იყო შესაძეზე. არც თვად ღიმილი იყო, მაგრამ თან იყო. თან იყო. რას ნიშნავს ეს? რაზე გაიცი? რა იყო ეს? ვისე ლამპორანკი? მე ჩემზია. შენ გაიღიმაო. შემიძლია გავამეორო კაცო. რაღაც არა, შეიძლება მე არ გამურიცხავ რომ გამეღიმა. ანუ რაზე გაგეღიმა? ახლა მაინტერესებს. რაზე გაგეღიმა? ახლობელი. არა, ეს 50 ლარზე გავიღიმე უეჭველი. ხო. რომ თქვა მე რომ არ დარჩენ ბიჭები ჩემი გაუღიმებლობის გამო წაუსვლელები. აა, ვიცი მე რაში ასე. კეთილი ადამიანი ყო ხარ ნიკო. მიჭი არენდოთ. არენდოთ. ჯობია მე მგონი წახვიდეთ, იმიტომ რომ ასე აღარ გაგიცინებთ და დაკარგავთ. არც თამუნას არენდოთ, მეგობრებო. მე აქ მე თქვენსკენ ვარ, მეგობრებო. შემდეგი მოგაგზავნოთ გავაგზავნოთ. აი, ხიფში შესვლა რას ნიშნავს, მეგობრებო? ასლარ და თამაშობ დაპლოდისმენტები. მოგესალმებით. 1 2 და სამი. ისევ თამუნა ლეკვეიშვილთან, ანუ თამუნა ლეკვეიშვილი ნახულობს დიდი ხნის უნახავ მეგობარს. თუ ეს ვეღარ გავიგე ორი ვერსია მაქს. ამ წუთში ნებისმიერ შემთხვევაში მართლა. ხო, დავიხედე, ბიჭო. ეს გრძელდება ხუნდობა და შემდეგ ეტაპზე გავა. არა, არა, ჯერ ესე და გავა. არა, გიდა, დაწყდება, ვაცალე. არა, ანუ შემდეგ რაუნდში თუ ამთავრებ. შემდეგ რაუნდში ვაგრძელებთ ამ ხუნდობას. ხო და მანამდე მაცადეთ, კაცო, კითხვა მაქვს. ეს ხო რა გაინტერესებს? ანუ ეგ მაინტერესებს. კერძი. მაცადე, ადამიანი ამბობს, მაცადე. მოდი ნახოთ რა იქნება. რა იქნება შემდეგში? ანუ ანუ აგძელებენ. ხო, აგძელებთ. 200 ლარზე ვთამაშობ. მოდი მარტივად რო იყოს. აა, 1, 1 წუთი მეგობრებო. 1 2 და 3. ანუ ესე მსარდებოდ. შემდეგი სიტუაცია რიგიტი ქუთაისელი ბანკში. გამარჯობა, დაი. გამარჯობათ. ერთი მოხოდილის კრედიტი მინდა შეიძლება. მოხოდილი. სახელი და გვარი სწრაფად. სოსოია, მოგიგდებს ეგრევე. სოსოია. თქვენ ხართ ჩავსიაში, გენაცვალე. ჩავსიაში ვარ. დიახ. ისწავლეთ ხალხის დაფასება.
შემდეგ გუნდა წამებ. ამები გაგია. ეხლა კი ნახოთ ბათუმში როგორ ისწორებენ კალგოტკას. გოგონები. აი კორექტირებაა. ისე კარგად მიდიხართ რომ ბარემ 400-იც და ეგ არის მარშრუტკა გადის. თუ ბოინგი უკვე რავი 400 ლარი შეიძლება. დავიდე. აგრძელებ? დავიდე. არა, აგრძელებ? დაღირს ამბათუმზე ბილეთი გამაგებია თუ რა? მაშინ ბიჭებო, რა გადავწვიდე? 200 ლარი. წავალ. ალბათ დაგემშვიდობებით. კარგად იყავით. Ну, машина поехала. Ансамбლი ორასიანმა ერთი ორი სიცი რაღაცა რეზუმე ყوار გაუკეთეს. იცი რა, მე არ მომეწონა ეს პირველი ხუმრობა. ხო, აი, ვითომ რომ გამორთეს ესა როაცი ხელები და მაინც უკრავს. ანუ რა იყო? ფონოგრამა იყო, ვინერმილოთ, ფონოგრამა იყო. არა, ფონოგრამა დავუკრავ მე. ხუმრობი დენაცალებს. ხედავს, ფათაშორის ქალბატონ თამარ ინსტიტუტის კონსერვატორია აქვს დამთავრებული. საკომპოზიტორი. ძალიან კარგი. და ახლა რა გასატრია ფურზა მე ორ დაგამიგო ეგეთქურა. ის კარგია, ის კარგი. ეს მომწას. ეგ არის ხო ფონოგრამა. ეგ არის ხო ფონოგრამა. Ну, машин. გამოვიდეთ. უთმილი 200 ლარი. აპლოდისმენტები, სახლები გადაწყვეტილი 200 ლარი. მოსალ, ეხა გაიქეც გადააგე. კარგად იყავ. მედრიერად იმზარებ.